საღამშვიდო პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა ახალამებს ლაშა ოდიშელიძე გაგაცნობთ. Გარდაბნის ცენტრში ვითარება დაიძაბა ადგილობრივი აზერბაიჯანელი მოქალაქეების საპროტესტო აქციას მართავენ და ქართველებს შეურაცხყოფაში ადანაშაულებენ მათი განცხადებით დაპირისპირება ეთნიკურ ნიადაგზე მოხდა მას შემდეგ რაც ქართველებმა აზერბაიჯანელებს დასცინეს. Საპროტესტო აქციაზე ქვემო ქართლის გუბერნატორი გიორგი მღებრიშვილი იმყოფებოდა რომელიც შეეცადა ვითარების განმუხტვას თუმცა საპროტესტო აქციის მონაწილეებმა მისი მოსმენა არ ისურვეს. Გუშინდელი და დღევანდელი დაძაბულობების შემდეგ გარდაბანში ამ დროისთვის მშვიდი ვითარება. Წუხელ გარდაბანში რამდენიმე ათეული ადამიანი ერთმანეთს ფიზიკურად დაუპირისპირდა. Ვითარების განმუხტვას თავდაპირველად პოლიცია ცდილობდა მოგვიანებით კი სპეცდანიშნულების რაზმი ჩაერია. Ნასვამები იყვნენ და შეურაცხყოფა მოგვაყენეს. Აქ არაფერ შუაში არიან პოლიტიკური პარტიები. Ყველა აზერბაიჯანელს მოგვაყენეს შეურაცხყოფა. Გვეუბნებოდნენ რომ უნდა გაგვასახლონ. Პატრულთანაც ჩხუბი მოუვიდათ. Თუ საქართველოს მოქალაქეები ვართ, ჩვენც დაგვიცვას პატრულმა. Იპოვონ ის ადამიანი და აგოს პასუხი, არავის აქვს უფლება დაასახეჩროს ადამიანები. Თუ არ დაიჭერენ და პასუხს არ აგებინებენ, ჩვენ გვითხრან და ვაგებინებთ პასუხს. Etnicur niadagze ეს არ მომხდარა. Ესეთი რაღაცა ყოველთვის ხდებოდა და მოხდება ალბათ, სხვა ადამიანებს შორის ჩხუბი. Ეს არის ჩვენი მტრების კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Ქართველების და აზერბაიჯანელების მტრების. Წისქვილზე ასხავს ეს ყველაფერი წყალს. ეს უმკაცრესად გამოვლინდებიან ეს პირები, აუცილებლად გამოვლინდებიან, მეკპირდებით რა და უმკაცრესად დაიჯებიან. Ქართველები იქნებიან, ესენი თუ აზერბაიჯანელი მნიშვნელობა არ აქვს ნაციონალობას, აბსოლუტურად. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს უფლის იესო ქრისტეს ამაღლების დღესასწაულზე იმობს. Ამ დღესთან დაკავშირებით ყველა მოქმედ ტაძარში საზეიმო წირვა-ლოცვა დილიდან აღევლინება. წმინდა სახარების მიხედვით ქრისტე თავის მოწაფეებს აღდგომიდან 40 დღის განმავლობაში ეცხადებოდა და სასუფევლის შესახებ მოუთხრობდა. უფლის ამაღლებას აქვს ესქატოლოგიური მნიშვნელობა, რადგან სწორედ ამაღლება იყო ქრისტეს მიწიერი ცხოვრების დასასრული, ხოლო 40 დღის განმავლობაში ერთით აღდგარი უფალი იესო ქრისტე ცხოვრობდა, ამხნევებდა მოციქულებს, მოსწავლეებს და დღევანდელ დღემდე, დღევანდელ დღეს ამაღლდა დიდებით, დაჟდა მარჯვენით მამისა და ჩვენ მოგცა უდესი ნუგეში, რომ ჩვენც თუ კი ვიცხოვრეთ ღვთივსათნო ცხოვრებით, გველის იგივე დიდება. დაჟდა მარჯვენით მამისა და მე მინდა, რომ ყველას ვიუგლოცო მთელ საქართველოს დღეს, მთელ საქართველოში ყველა მოქმედ ტაძარში აღევლინა საზეიმო წირვა და ვისურვოთ ჩვენი ქვეყნის სულიერი გამოჯანმრთელება. გაგლოცოთ ღმერთმა. Როგორ მარაგდება რუსთავის მოსახლეობა სასმელი წყლით, რამდენად მაღალია წყლის ხარისხი ქალაქში და როგორ აფასებს მას და წყლის მიწოდების გრაფიკს რუსთავის მოსახლეობა, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Ეს ის ლაბორატორიაა, სადაც ყოველდღიურ რეჟიმში რუსთავის წყლის ნიმუშების აღება და მისი ლაბორატორიული შემოწმება ხდება. რუსთავის წყლის ქიმიურ მიკრობიოლოგიური ლაბორატორია თანამედროვე ტექნიკის საშუალებით ხრამის სათავე ნაგებობიდან, რეზერვუარებიდან და ქალაქის სხვადასხვა წერტილებიდან წყლის ნიმუშებს იღებს და საათში ერთხელ ამოწმებს. Კომპანია რუსთავის წყლის ქიმიურ მიკრობიოლოგიურ ლაბორატორიაში ყოველ საათში კეთდება ნარჩენი თავისუფალი ქლორი. ქალაქიდან ყოველდღე შემოგვაქვს საკონტროლო წერტილები რეზერვუარებიდანაც და ქალაქის ქსელიდანაც. Თითოეულ წერტილში მოწმდება ორგანულეპტიკური მაჩვენებლები, ქიმიური მაჩვენებლები და მიკრობიოლოგიური მაჩვენებლები. Რუსთავის წყალი შეესაბამება საქართველოს ტექნიკური რეგლამენტით გათვალისწინებულ ნორმებს. Როგორც ცნობილია, რუსთავის სასმელი წყლით მდინარე ხრამიდან მარაგდება. Შახტური ჭების მეშვეობით ის ბუნებრივად იფილტრება. Სპეციალურ საფილტრაციო სადგურში გადადის და მისი სტანდარტების შესაბამისად მუშავდება. Შემდეგ კი რეზერვუარების საშუალებით სასმელ წყალს ყველა მიკრორაიონი, ქუჩა და უბანი იღებს. უკანასკნელ წლებში კომპანიის მიერ გატარებული ღონისძიებების შემდეგ ქალაქში წყლის ხარისხი და მიწოდების გრაფიკი საგრძნობლად გაიზარდა. Სასმელი წყლის ხარისხის ზრდას ქალაქის მოსახლეობაც აღნიშნავს. Ჩვენი რესპონდენტები ამბობენ, რომ ონკანის წყალს სასმელად ყოველდღიურად იყენებენ. Ნამდვილად ძალიან კმაყოფილები ვარ დღევანდელი წყლით. Თითოეულ ჩვენი ოჯახის წყლით ჩაულებდი
Სხვადასხვა ლაბორატორიული კვლევებით დადგინდა, რომ რუსთავის წყალი ეროვნულ და საერთაშორისო სტანდარტებს სრულად აკმაყოფილებს. Ექვთიმე თაყაიშვილის სასწავლო უნივერსიტეტს ისრაელის ელჩი საქართველოში იუვალ ფუქსი სტუმრობდა. ელჩმა სტუდენტებთან გამართულ შეხვედრაზე ისრაელისა და საქართველოს კულტურულ-პოლიტიკურ ურთიერთობაზე ისაუბრა. ელჩმა დღეს სტუდენტებს საზღვარგარეთ სწავლასთან დაკავშირებულ საკითხებზეც გასაპასუხა. Ეს არის ჩემი პირველი ვიზიტი რუსთავში. Მნიშვნელოვან შეფასებას ვაძლევ დღეს სტუდენტებთან გამართულ შეხვედრას. Მიხარია, რომ მოხერხდა ამ შეხვედრის ორგანიზება. Ერთმანეთს გამოცდილება სხვადასხვა საკითხებზე გავუზიარეთ. Ქვემო ქართლის რეგიონთან თანამშრომლობა ძალიან აქტიურია. Მადლობა ახალგაზრდებს, რომ დაესწრნენ ამ შეხვედრას. Სამეგობრო გაცვლილი ხელი ამ სახელწოდების ღონისძიებას რუსთავის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ხელოვნების სკოლამ უმასპინძლა. Კულტურულ ღონისძიებაზე, რომელიც ისრაელის საელჩოს ინიციატივით გაიმართა, უფროსკლასელ გოგონათა გუნდმა ქართველი და ებრაელი კომპოზიტორების ნაწარმოებები შეასრულეს. საღამოს ადგილობრივი ხელისუფლებისა და ისრაელის საელჩოს წარმომადგენლები დაესწრნენ. ორგანიზატორების განმარტებით მსგავსი შეხვედრები ხელს საქართველოსა და ისრაელს შორის არსებული მეგობრული ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებას უწყობს. Დღევანდელი შესანიშნავი კონცერტი საქართველოსა და ისრაელს შორის არსებული მეგობრული ურთიერთობის შედეგია. Ის ფაქტი, რომ რუსთავში ქართველი ბავშვები საქართველოში დაბადებული ებრაელი კომპოზიტორების სიმღერებს მღერიან, არის უაღრესად მნიშვნელოვანი. Ასეთი კომუნიკაცია რასაკვირველია მომავალშიც გაგრძელდება. დღეს განსაკუთრებული დღეა საერთოდ საქართველოში, მართლმადიდებულ სამყაროში. დღეს ამაღლება ყველას ულოცავამ წინვალე დღესასწაულს და დღეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩვენი მეგობრებისთვის, ჩვენი ახლობელი ადამიანებისთვის, ჩვენი მეგობარი ქვეყნისთვის, ისრაელისთვის, რომელსაც დამოუკიდებლობის 66-ე წლისთავი შეუსრულდა და მე სიამაყით მინდა აღნიშნო, რომ რუსთავს ძალიან დიდი მეგობრობა აქვს ამ ქვეყანასთან, ამ ქვეყნის კულტურასთან. წლების განმავლობაში გრძელდება მთელი ღონისძიებების ციკლი, კონცერტების ციკლი, პროგრამების ციკლი, რომელიც სპეციალურად მიძღვნილია ისრაელისადმი და ებრაელი ხალხისადმი. ებრაელი და ქართველი ხალხის მეგობრობის შესახებ მსოფლიოში ლეგენდები დადის. 26 საუკუნოვანი მეგობრობა, ესეთი წრფელი დამყარებული ურთიერთპატივის სცემაზე ძალიან ძნელი მოსაძიებელია მსოფლიო ისტორიის ფურცლებზე. Დღეს ზაქარია ფალიაშვილის სახელობის მუსიკალურმა სასწავლებელმა უმასპინძლა ებრაული დიპლომატიის წარმომადგენლებს, კერძოდ საქართველოში ისრაელის ელჩს, და აქ გაჟღერდა ქართველი და ებრაელი მუსიკოსების ნაწარმოებები. Თქვენ თვითონ ნახეთ და მოისმინეთ, რა მაღალ დონეზე შეასრულეს ეს ნაწარმოებები სკოლის მოსწავლეებმა და პედაგოგებმა. Რუსთავში მენინგიტის შემთხვევებმა იკლო საზოგადოებრივი ჯანდაცვისა და უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფის ცენტრის დირექტორის დავით ბეგაშვილის ინფორმაციით, ქალაქში ვირუსული ინფექციის სულ 12 შემთხვევა დაფიქსირდა. Პაციენტების უმრავლესობამ კი სამედიცინო დაწესებულებები უკვე დატოვა. დაავადების გავრცელების თავიდან აცილების მიზნით სანიტარული დასუფთავება მიმდინარეობს რუსთავის საბავშვო ბაღებსა და სკოლებში, სადაც ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციით სასწავლო და აღმზრდელობითი პროცესი 30 მაისამდეა შეჩერებული. Მცირე რაოდენობა დაფიქსირდა სხვა რეგიონებთან შედარებით, სულ 12 შემთხვევა ჰქონდა. აქედან ორი იყო მოზრდილი ასაკის, 10 ბავშვი. როგორც ადრე მოგახსენეთ, ყველა მსუბუქი და საშუალო სიმძიმით მიმდინარეობა ახასიათებდა. რამოდენიმე ბავშვი მეორე დღესვე სახლში იყო, დღეს უმეტესობა სპინაზე არიან უკვე. ჯამთელად ცნობენ თავს და რამოდენიმე არის დარჩენილი სტაციონარში მკურნალობის კურსზე, რომლებიც ძალიან მალე დაუბრუნდებიან საკუთარ სახლებს.
Sagan manatleblo dat ese bule bachaglaris rustavi shota rustaveli sahelobi skola liceuma 2014 sastavlo tslis gamosashob sagamostan ertad traditsiulat sakartvelos damoukideblobis dghisadmi mizrul ghonizdebas umaspinzla ghonizdebashi skolis mosstavlebma mighes monatsileoba temis detalebi nakhet Nino Beridzis siuzhetshi. Rustavi Shota Rustaveli Sahelobis Skola Liceuma Chaglarma 2014 sastavlo tslis gamosashobs agamostan ertad traditsiulat sakartvelos damoukideblobis dghisadmi mizrul ghonizdebas umaspinzla. Skola Liceumis kartvelma da azerbaijanelma mosstavlebma sazeimo ghonizdeba sakartvelos himnis shesrulebit gakhsnes da motsouli sazogadoebis inashe kartul, inglisur da turkul enaze shesrulebuli simgherebit teatraluri da satsekvao nomrebit tsarsknen. Skola Liceuma 2014 tsas 8 kursdamtvarebuli gamoushva, romeltats tsarmatebebi momovali tskhovrebis gzaze dghes skolis direktorma Mustafa Chirishma da Rustavi Sagarmanat Leblu Resurs Centris Hemtonelma Tamar Hechikashvilma pirada dosurves. Chaglaris saganmanatleblo daწესებულების ცხოვრებაში მნიშვნელოვანი დღეა. Ჩვენ ერთად გადავშალეთ სკოლის ისტორიის კიდევ ერთი ფურცელი. Ვუშვებთ მეორე გამოშვების ნაკადს. ჩვენი სკოლა 2007 წლიდან მოღვაწეობს. ყვავს ქართველი და აზერბაიჯანელი მოსწავლეები და ერთად ვდგამთ ნაბიჯს ეროვნული ინტეგრაციისკენ. წელს 8 მოსწავლეს ვუშვებთ. მათ წარმატებით ჩააბარეს გამოსაშვები გამოცდები. დღეს ყველა ერთად ვიზიარებთ მათ სიხარულს და ასევე საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავთ. დღეს რუსთაველი სახელობის რუსთავის სკოლა ლიცეუმი მთლიანად საქართველოს ულოცავს დამოუკიდებლობის დღეს და გარდა ამისა თავიანთ კურსდამთავრებულებს მიუძღვნეს დღევანდელი საღამო ყავთ რვა კურსდამთავრებული რომელთა შორისაც ყავს ოქროს და ვერცხლის მედალოსნები და ჩვენ გვინდა წარმატებები ვუსურვოთ ამ მოსწავლეებს შემდგომი ცხოვრების გზაზე. Rustavi Shota Rustaveli Sakhelobis Skola Liceumshi, romelis 2007 tsas daarsda svadasva eronebis mostavlei uplebatsotnas. Skola Liceumis mostavleebi araerti saertashorisu olimpiadis monatsileebi da gamarjvebulebi arian. Sastavlo daწესებულების pedagogiuri kolektivi da mostavleebi gansakutrebul mnishvnelobas eronuli ghirebulebebis dasosa da gansakhovebuli etnikuri kutvnilebis tsarmomadgenlebis integratsias anicheben. Dghevandel dghe umnishvnelovanesia chveni skolistvis, imitom rom simboluria, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი აღსანიშნავი ღონისძიება და მე-12 კლასელთა დამამთავრებელი ღონისძიება დაემთხვა ერთმანეთს და თითქოს ტრადიციად გვექცა, რომ ეს ორი უმნიშვნელოვანი სკოლისთვის ყველაზე ძვირფასი და ქვეყნისთვის ყველაზე ძვირფასი თარიღი აღნიშნოთ ასეთი საზეიმო ფორმით. Ამიტომ დღეს ვართ უზომოდ ბედნიერები ჩვენ სტუმრებთან ერთად, როდესაც ნახეთ ასეთ სანახაობა, ფიქრობ ჩვენმა სკოლამ და ჩვენმა ბავშვებმა თავიანთი სათქმელი თქვეს. აღნიშნავთ 26 მაის საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და ასევე სკოლა ჩაღლარის მე-12 კლასელების ბოლოს არს. ჩემი აქ სწავლის განმავლობაში ეს იყო დაუვიწყარი წლები, რომლებიც მე აქ გავატარე, მივიღე ძალიან დიდი გამოცდილება და ყველას ნამდვილად ურჩევ, რომ მოვიდნენ ამ სკოლაში და ისწავლონ. Sakartvelos msoplio integratsiasa da Turkets Sakartvelos megobruli urtiertobebis ganvitareba usaptkho da pozitiuri garemo. Esis kriteriumebia romlis mikhedvitats skola Liceumi Chaglari ukve meshvide tselia funktsionirebs. Vitamașe, sami, sami, armate, vitamașe, nahrpnele, da, finali, ortuli, mačevi, magram, ohrheda, mogeda, da, ca pe roli atgeli. Ninim, olazek argirat, da, manahra, geta, moge, vastanertat, ta visi, zalienz, lirib, zolis, sunari, nu vadă, hasiati. Zime si mači, orive, nahrpnele, da, finali. Orive, gadam, tot ce ci, moi, ga imarjo, gadam, tot ce setit. Da, bolo momentam de ყველა ბურთზე იბრძოლეს, არის ჩემთვის აი ყველაზე დიდი ჯილდო. Ჭადრაკში ქვემო ქართლის მე-4 აბსოლუტური ჩემპიონატი დასრულდა ტურნირის გამარჯვებული რუსთაველი მოჭადრაკე გიორგი ბიბილაშვილი გახდა. Მან ჩემპიონის ტიტული მეორედ მოიპოვა. შეჯიბრის ჩემპიონ პრიზორები ქვემო ქართლის ჭადრაკის რეგიონალურმა ფედერაციამ სამახსოვრო პრიზები დააჯილდოვა. შეჯიბრის დახურვას დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი კახა ბარათაშვილი ესწრებოდა. Bolo turamde, intriga și narciune boli, o are cu totul, pentru că pirul zăvinga, uite, da, mi-o reze mesamaze, bolom de bzola, e cu sa interesul țarimarca,
Rătăcii ხმა tămâși caris, უკეთესი tămâși aționez, tundat simpact sau niște proștiant, șarșantul când sunt termeti ratingiane biotmuz dat cătci. Cel supe eco de aflobit putmeti ratingiane ormuz cătci. Așa că caris cobrivat o putzileri șampion de bămiego. Și monetele obat. Privat movi pove, pe mo carte șampiona ba, noțe sau cumiș. Dar moi dimineți, da? Îmi șem de gabi, dar am de nimeni. Celicadu. Ecla o să merte sau cumișiți. Movi pove da zălian Mihariu. S-a interesat și coroa. Am ședit și monacii, o să text pe te monacii. O da, taube bi șef de drag. Armata pe mine a usul, ratma unda, coela, sportsmen, stromul, smii, monacii, o badreva, am turniu și kide, kide, vertel, madluva, mi da mouha do federația, da. Martla, am dide bulgun, stromul, sahar, hevzda, aseti, maștaburi, sahar, mișta, ceadrakis, armata pe asustau și. Visul orom, escola periaseț, armatul lui Cosatma, unde s-a putzuel, imisarom, calakirustavul lui Cosatma, armatul lui Amsferoși, arizustatis campionate, șegibrebe, romlevit, simarte. Obas, cartul Ioc ne-a fost merobis candidatii David Gikia, Rustavis Poladi, sa medicinul dat se bule, bistanam șromlev șehda, șehodraze romel, certsaț, galgzelda medicinii, speros, armamat genleba, merobis candidat, tanirtat, speroși arse bule, schoada, sua problemă, urisakit, hebigani, hiles, sa arcevno, prioritate, bisgacno, bisemdeg David Gikia, im infrastructurul proiecte, bzei sa ubra romelic, arcevne și gamarđu, bisemthova și calak și ganhorțiel deba. Dacă tu sau opreți, că nu ar să situația, zice, am dat sistemul și la situația, cardam să calac și la situația, are zic, cardam să ar nebismieri, că e contingent, ce optic, mă gram să intru, stau în mațul, rebele, pe arian, o la tavi sub banii și scos, atunci nu tu sau opreți, că dat, cu ei te risică că te va și udle, hai să plebas, rugur și udle, gagătos, axebi și leva gaieros, au zis, mi-a picut, că acum o cargă și e hotra, da, debit și e hotra, da, n-ar ce ni, orice se vizel de bă, ce au le privat, da, me, când e vezi, îl dau amate, ce șepile basarazul s-a luat, s-a să-ți uita hotimă să facă treaba. Ca goți nu tavi si programa, da, interes de ce ni probleme bit. Reați programa gavețanit, imis mere, tel ma sa vam topus med personal magadat cu dar, ma mises, hirseul candidat, baton David Gikias. Coaliția cartului Ioțnebis Rustavis Merobis candidatii țină să arce unu campanii spargleb și mosahleob asta în șehodrebs agdzelebs. David Gikia Leonidis Adam Meschișulis Kucis Matshovreblebs Martueli Gundis Cevreptan irta cehda. Coaliției Sarmam Adgenleb Madgilobriweb Skalakis Ganuitarebis Gegma Gacnes da mimdinare procese și mokalakeebis Chartulobis Mnișnelobazei Saubres. Șehodraze să arce unu olkis majoritarii deputatobis candidatii în Kopeboda. Temis detalebs cueni si ujeti dan șeitopt. Coaliția Cartului Ioțnebis Rustavis Merobis candidatma David Gikiam martueli gundis წარმომადგენლებთან ერთად შეხვედრა ლეონიდისა და მესხიშვილის ქუჩის მაცხოვრებლებთან გამართა. Კოალიციის სამოქმედო გეგმისა და არსებული პრობლემების გადაჭრის ხედვაზე ისაუბრეს საქართველოს პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე გიგა აგულაშვილმა და ფრაქცია რესპუბლიკელების თავმჯდომარე დავით ბერძენიშვილმა რუსთაველებთან შეხვედრისას. Martueli partia maximalul acest de bătăuiz gămarțișelgom, rom, caacetip simis maximums, rom adamianips maximalul at caum sub caum subuctes. Arse bătui copa zogadat, cardamisa. Țin argu acesti mitgomarom. Firde bătăm, folos chepile bă, chepile bă dar ceva. Noticiat cine să arce un programe bătăm o calibda. Maximalul at gaițera. Is probleme bătă, probleme bătă. Agemoprat zogadat. Tuit martuelu bătă, gămarțișul. Absolut cuvași. Cartul oțune băs. Mi-a spus tu li, auzi le vlați ce le ba. Da, ce n-am aserit, e n-am gauat că tot ce n-am. Victor Trump, locole bati în majoritate, ce n-am dat vizul meu trustau. Trustau le tane. Coaliția cartului o ține baris. Acela ze populaului s-a arcenu politicului subiecte, cu la cleva ambasada sturem, s-a acte uroba, o să cle obișe, cu drepze ambasada sturem, s-a senum sami ve biuleten și rogoți. Proporțiul SIA și SMR s-a arcenu și este majoritaris. Olkši Rustavis Merobi, Olkši Batoni Marlen Labadzis. Hmebici, ikneba, gamurčeulat. Bevri. Čven tavazobt,
რუსთაველებს და არამარტო რუსთაველებს, ყველა ადგილობრივ თვითმართველობას, პირდაპირ პრაქტიკულად თანამონაწილეობას ქვეყნის მართვაში და მათი პრობლემების გადაჭრაში. Თანამონაწილეობის პროცესის ისეთ მაღალ ხარის, როცა თვითეული რუსთაველი იქნება ამაყი და თანამონაწილე იმ საქმეებით, რა საქმეებიც არის გასაკეთებელი ერთად. Მე ვიცი, რომ რუსთავს აქვს ძალიან ბევრი პრობლემა. Ეს პრობლემები სოციალური ხასიათის დიდი ხნის განმავლობაში დაგროვილი, შესაბამისად ახალი თვითმართველობისთვის ეს არის სერიოზული გამოწვევა და ამ გამოწვევის ღირსეულად გადაჭრისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ის კონცეფცია, რა კონცეფციაა შემუშავებული იქნა თვითმართველობის ახალი კოდექსის მიერ. Economicuri potențialist orat gamoqene ba rustavelebis dasakme ba arsebuli socialuri mdgomarobis gaunjobeseba shida kvartaluri gzebis aghdgena sabavsho baghebis reabilitatsia da khalakits rekreatsiuli zonis motsesrigeba im prioritetul sakitgta chamonatvalia romlis ganxortzielebasats khalakits merobis kandidati David Chikia gamarjobis shemtkhveshi koalitsiis tsarmomadgenel majoritari deputatobis kandidatebtan ertad gegmos. Ხვდებით მოსახლეობას. ყოველდღიურ რეჟიმში ხვდებით. დღეში 2-3 შეხვედრა გვაქვს. Ჩვენ ვიცით რა საკითხებიც მოდის ქალაქიდან, ქალაქის მოსახლეობიდან. Ეს კიდევ ერთხელ ჩამოთვლილ, ეს არის დასაქმების საკითხი, ეს არის სოციალური საკითხი, ეს არის ინფრასტრუქტურა, ეს არის შიგა კვარტალური მოწესრიგება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Მე ერთი გარანტია მივცე ჩვენ სამომრჩეველს, რომ ჩვენ ყველა ამ საკითხებს მივყვანთ და აღმოვფხვრით ყველა ამ საკითხს. ჩვენ თანუბანში დღეს იყო კანდიდატი ჩვენი მერობის ბატონი ჯიქია და ჩვენ ძალიან დიდი იმედები გვაქვს მომყარებთ, დავიწყეთ დიდი შემართებით და ვიქნებით ბოლომდე მათთან ერთად. Წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში რუსთავის მერობის კანდიდატი დავით ჯიქია მოსახლეობასთან შეხვედრებს ყოველდღიურ რეჟიმში გეგმავს. Coaliția Kartuli Otsnebis Miate Saarchev Nolkis majoritari deputatobis candidati meșvide microraionis mosahleoba șehda. Grigol Kamkamidze madgilobrive bizgan dasahleba și arsebuli probleme bișe saheb moismina. Candidat mașehodraze im prioritetului proiecte bișe saheb isa obra romlis ganhorțielebat arcev nepsi gamarjue bișem tchovași igegmeba. Kamkamidze mhura dreba samușa u adgile bișek nisada socialuri mdgomare obis gaumjobe sebis autsilebloba ze gaamahuila. Ce mi arcevi șem tchovași? Ai probleme bi? Აუცილებლად იქნება მოგვარებული, იმიტომ რომ ეს არის ყოფითი პრობლემები. Ეს არის ისეთი ტიპის პრობლემები, რომელიც აღარ უნდა იდგეს რუსთავში. Წყალი ჩამოდის ოჯახს, პადულები წყლით არის სავსე და ესეთი, რომელიც გადაჭრადია და აუცილებლად თვითმართველობის მთავარი არსი იმაში მდგომარეობს, რომ ეს პრობლემებს მიეხედოს. Ertiani Naționalului Mozdraobis Rustavis Merobis candidati Mamuka Chikovani mosakhleobastan shekhvedrebs ganagzobs. Man Todris meore Chikhis mosakhleobas ubnis majoritari deputatobis candidati David Suladze tsarudgina. Shekhvedras daestro saparlamento umtsiresobis tsarmomadgeneli Irma Nadirashvilits. Naționalului Mozdraobis tsarmomadgenlebma rustavelebis problemebi moismines da mat socialuri mdgomareobis gasaumjobeseblat shemushavebuli gegmebi gaatsnes. Celtat dar vătus gândul obișnuit, tii ziar dacă rebula, arăna irt insular, xodam xodu cânsul. Rătcoam unda, țin va câte vădit săcmes. Rătcoam unda am săcmes tânăr tati, xo răgat scădat stomă, bie şeizle bășet stomă, şeizle bă răgat savir mă vasarit. Am xeli suple bise tati derti mă vale obai coro. Kisk argi săcme unda gai grizele bine, dar țin işet stomă bie agar unda gai meure bine. Sam tucharot, pirikit gai câte. Es unda dam tardis, es xalchit xutmet. Ივნის მერის არჩევნებზე აუცილებლად პასუხს გასცემს ხელისუფლებას და ანახ აუცილებლად პასუხს გასცემს იმაზე რომ ტყუილების დრო ამოიწურა. Ხალხი შეხვდა და აინტერესებს თუ რა პროგრამით წავდგებით, რა გვაქვს ჩვენ გეგმად და რას პირდებით ხალხს. ბუკლეტები იქნა დარიგებული, რიგის მიხედვით არის ჩამოწერილი თუ პრიორიტეტების მიხედვით თუ რას პირდებით ხალხს როგორ და ეს არის რა თქმა უნდა ის კომუნალური მდგომარეობის უფრო მეტ უფრო უკეთესად გამოსწორება, სოციალური მდგომარეობა. რაც დაიწყო ბრწყინვალე შეასრულა და იმედი გვაქვს რომ გააკეთებს ახლა. მე მაგალითად ძალიან მიყვარს როგორც პიროვნება, როგორც ახლობელი ასე რომ თქვა და ჯერა მაგისი. Ertiani Naționalului Mozdraobis Rustavis Merobis candidatma Mamuka Chikovanma merve microraionshi mtskhovrebi mosakhleoba saparlamento umtsiresobis tsevtan Zurab Japaridzestan ertad moinakhula. Shekrebilebma arsebul problemebsa da mati gadachris gzebze imsjeles. Vrtslad nakhit chven siuzhetshi.
Ertiani naționaluri moțiobis, armomadgenlebi calakși arsebulim tgomareobis, gazat snobat mosahleobas, acti urejim șuhtebian, rustavis mosahleobis, problemuri stakit habit ta interes da sa parlament, omcirosobis armomadgeneli zurab japarizec, romelit naționaluri moțiobis, rustavis merobis candidat mamuka Chikovan tanertat, merue microraion sestubra, mosahleobas tanertat mat economicurim tgomareobagani hiles da rustavis da concretul iubnebis canutare bazim șteles. Upromete umșevari, uprom gazdili criminali. Upro damdzimebuli socialuri poni, practiculat gacerebuli kalaki, gacerebuli qvela proekti, araperi arketeba, aranaerits insula arketeba, shesabamisat, chven chem tanagundelebtan ertad erti mizani gvaqs, mizani gvaqs dasakhobi, ra ro es kalaki unda movatsesrot, es kalaki unda mushaobdes, am kalakis gacherebas aravis ar shemarchit, aravis ar vapatebt, ar gavacherebinebt bolomde, ekha ki gacherebulia, mara chven avamushaobt. Amas mosakhloba zalyan ghiat saobrobs, ro ezadnakhvis ganmolobashi arsad, arts rustavshi da arts kho regionebshi me ori dghis tin chamoodi aqaidan da guriidan, arsad tititit zardaudi am torbas ezadnakhvis ganmolobashi. Es aris tavari problema, mosakhloba saobrobs amaze, chven me piradat ukhsidi mosakhlobas, ro es archevne amarchevnebi tskhadia შეიძლება ვერც ცენტრალური ხელისუფლება, ვერც აღმასრულებელი, ვერც საკანონმდებლო, მაგრამ ამ მარჩენებზე ამ თავრობამ უნდა მიიღოს მოსახლეობიდან გზავნილი, რომ ესე უსაქმრობის გაგრძელება აღარ შეიძლება და მათ რაღაცა მაინც უნდა გააკეთონ. Ertiani naționaluri moțiobis, armomadgenlebma qurat-gheba saț'armoebis, amushaoebaze da samushao adgilebis shekmnaze gaamakhules, merobis kandidatma samomavlo gegmebi mosakhleobastan ertad dasakha. 15 იმის არჩევნებამდე მე თვითონ ამ 4 წლის განმავლობაში მაჟორიტარი დეპუტატი გახლეთ. Მოსახლეობასთან ინტენსიური შეხვედრები ქონდა. Დღეს უბრალოდ ის დაგროვილი პრობლემები, რაც ქალაქში დაგროვდა, ეს რაც შეეხება უმშევრობას, გაჩერებულ წარმოებებს, ჩავთვალე საჭირო მოსახლეობას უფრო კომპეტენტური პასუხი გაეცა და პატივი დავდო ჩვენმა ნაციონალური მოძრაობიდან პარლამენტის წევრმა ბატონმა ზურა ჯაფარიძემ. მოსახლეობის მოთხოვნაც იყო ეს და ის ჩაუმძანა ჩვენთან ერთად, დღეს შეხვედრებს აკეთებს. ძალიან ბევრი კითხვები ისმევა ჩვენი სამაჟორიტარო უბანზე, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი საწარმოს მუშები და ეს ინტელიგენცია, სანჟინო ინტელიგენცია ცხოვრობს. მათ ყველა ის კითხვები აინტერესებთ, თუ რატო, რის გამო არის დღეს გაჩერებული ეს წარმოებები, რომელიც რუსთავში უამრავი იყო და შესაბამის კომპეტენტურ პასუხებს სცემს ბატონი ზურა ჯაფარიძე. დიდი მადლობა მამუკას, რომ მობრძანდა ჩვენთან, იყო კარგი მერი. მერვე მიკრორაიონში გააკეთა ბევრი რამე. Ჩვენი ბინები გაკრასკა, ლიფტები აგვიმუშავა, სახურავები გადახურა. Ertiani naționaluri moțiobis, Rustavis merobis kandidati mosakhleobastan shekhvedrebs qoveldghiur rejimshi akhortsielebs. Pirdapir eterši randomime tsutshi daabrundebt. Kronika pirdapir eterši brundeba. Burjanadze Ertiani opozitsiis merobis kandidatma Koba Dzlierishvilma sakutari tsina saarchevno programa 19 mikrorayonis mosakhleobas gaatsno. Socialuri problemebi da infrastruktura es iqo dziritadi sakitxebi, romlis mogvarebats merobis kandidats mosakhleobam stkhova. Koba Dzlierishvilma rustavelebs archevnebze aktivurobisken moutsoda. Dghevandel shekhvedras Burjanadze Ertiani opozitsiis majoritari deputatobis kandidati Georgi Dzanashvili daes. Არის ესეთი გასაგასე გაჭირვები, ძალიან ბევრ ხალხს უჭირს. სულ ერთი მრავალ შეხვედრებზე არის სულ ერთი და იგივე პრობლემები: უმუშევრობა, დასაქმების პრობლემა. აქედან გამომდინარე, ჩვენ გუნდს გვაქვს შესაბამისი პროგრამა ამ საკითხის გადაჭრასთან დაკავშირებული და ჩვენი ხელისუფლებაში მოშლის შემთხვევაში შეძლებს და გვარად და მაქსიმალურად იქნება ამ ხალხის გულისტიევი გულთან მიტანი და აუცილებლად იქნება დაკმაყოფილი. მოსახლეობასთან შეხვედრის იკეთება, რომ თურმე რამოდენიმე ოჯახთან კიდე მიდის ისეთი ბიულეტინები, რომელიც არ არიან დაფიქსირებულები საერთოდ ამ ოჯახებში. მე მოუწოდებ საერთოდ მთელს რუსთავის მოქალაქეებს, რომ აუცილებლად მივიდნენ არჩევნებზე. ეს იქნება დანაშაული, თუ არ მივალთ. წინავდე შემთხვევაში მოვლენ ის, ვისიც მოსვლა ჩვენ საერთოდ არავის არ გვადგია და არ ჭირდება. დონბას ვაცხადებთ, რომ თუ კი გვეშველება და საქართველოს და ამ გაჭირებულ ხალხს რუსთავში ძალიან უჭირს ეკონომიურად, არის ძალიან უმუშევრობა, ბავშვებს არ აქვთ არაფერი ისეთი პერსპექტივა, რომ აი ჩვენი ახალი თაობა წამოვიდეს წინ. ჩვენი საქართველოს რუსთავის მერობის კანდიდატი ეროსი კიცმარიშვილი რუსთაველ მედპერსონალს შეხვდა. კიცმარიშვილის განცხადებით, სამედიცინო სფერო მის პროგრამაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ადგილი უკავია, რადგან ის მოქალაქეების ჯანმრთელობასთან არის დაკავშირებული. მერობის კანდიდატმა ექიმების პოზიციაც მოისმინა და გამარჯვების შემთხვევაში მათ სამუშაო პირობების გაუმჯობესებას დაპირდა. კონკრეტულად მედიცინას ამ ერთ-ერთი პრობლემა შეიძლება უნდა იყოს ყველაზე მაღალი სტანდარტის გადაუდებელი დახმარება.
საქართველოს ყველაზე მაღალი სტანდარტის გადაუდებელი დახმარება და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი. Ჩვენ უნდა ვიყოთ მოწადინებული, ჩვენი ადამიანები იყვნენ ჯანმრთელი, ამიტომ ჩვენ არ უნდა დაველოდოთ როგორც გახდება ადამიანი ავად, ამიტომ ვიმუშაოთ უნდა ეგრეთ წოდებულ პროფილაქტიკაზე, პრევენციაზე. Ამ ექიმების დიდი ნაწილი არის ეგრეთ წოდებული უბნის ექიმები, ბავშვთა ექიმები და ასე შემდეგ. Ai ეს არის ის ორი უმნიშვნელოვანესი სეგმენტი, სადაც მე ვფიქრობ, რომ მერათ არჩევის შემდეგ იქნება ჩემი ყურადღება კონცენტრირებული. Pentru că spitalurile medicină, ერთი aspectia, accesul la bolii, რაღაცა ფორმის ცვლილებები თავისთავად მიდიოდეს, მაგრამ ეხლა სოციალური დახმარება რასაც ჭირდება, ეს არის ეს ორი თემა. Არასაპარლამენტო ოპოზიციის რუსთავის მერობის კანდიდატი ალექსანდრე ბერიძე ბალანჩივაძის ქუჩის მაცხოვრებლებს შეხვდა და საკუთარი საარჩევნო პროგრამა გააცნო. ბერიძის განცხადებით მისი გამარჯვების შემთხვევაში მოსახლეობის მიერ დასმული ყველა საკითხი ინდივიდუალურად განიხილება და ამის შემდეგ მათზე მუშაობა დაიწყება. ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, დასაქმება და მძიმე სოციალური ფონი ეს ის მთავარი საკითხები იყო, რომლის შესახებაც დღეს მოსახლეობამ შეხვედრაზე ისაუბრა. Უმძიმესი უბანია იმ ხრივ რომ არაფერი წლების განმავლობაში და ალბათ ბოლო 20 წლის განმავლობაში ამ უბანში არ გაკეთებოდა. არანაირი საცხოვრებელი პირობა, არანაირი გასართობი პირობა პატარებს ახალგაზრდებს არ აქვთ და ძალიან გულდაწყვეტილია ეს ხალხი. ჩვენ ქონდა ახლა უფროსი თაობის ხალხთან საუბარი, რომლებმაც ფაქტობრივად ეს ქალაქი ააშენეს, რომელთა თვალწინაც აშენდა ეს ქალაქი და ესეთ გულდაწყვეტილები არიან და უიმედოები არიან და ის რაც ჩვენ პროგრამაში იდო რომ უნდა გამოვაცოცხლოთ ქალაქი, უნდა ახალგაზრდებს დაუბრუნდოთ სიცოცხლის ხალისი და ის აი ყველაზე უფრო მეტად ალბათ აი ამ უბანს ჭირდება. საქართველოს პატრიოტთა ალიანსის რუსთავის მერობის კანდიდატმა ივანე შათირიშვილმა განცხადება გააკეთა. მერობის კანდიდატმა მოახლოვებულ თვითმართველობის არჩევნებში მოსახლეობის ჩართულობის მნიშვნელობაზე ისაუბრა და რუსთაველებს არჩევნებში აქტიურობისკენ მოუწოდა. დღევანდელი ჩემი განცხადება, როგორც მერობის კანდიდატის რანგში პატრიოტ ალიანსიდან შეეხება ერთ მეტად მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც იწყება 2012 წელს ბატონი ბიძინ ევანიშვილის შემოცვლით პოლიტიკაში. Მან დაამკვიდრა თავისუფალი ადამიანის შექმნის პრინციპი ქვეყანაზე და შეეცადა რომ ჩვენი მოქალაქეები გახდნენ თავისუფალნი. ამიტომ მე მინდა მივმართო ჩვენ რუსთავის მოსახლეობას და მოქალაქეებს და იმ ამომრჩევლებს რომ გადახედონ, ნუ შეეშინდებათ, გამოვიდნენ, გადადგან ნაბიჯი და ღირსეულს დაუჭირონ ხარი. საქართველოს გზის მერობის კანდიდატი ალექსანდრე კობაიძე დავით გარეჯის ნომერ 18 ბინის მაცხოვრებლებს შეხვდა. ალექსანდრე კობაიძემ საკუთარი გუნდით საარჩევნო პროგრამის გაცნობის შემდეგ ადგილობრივების პრობლემები მოისმინა. საქართველოს გზის მერობის კანდიდატის განცხადებით მისი გამარჯვების შემთხვევაში ის საკუთარ გუნდთან ერთად იზრუნებს, რომ რუსთაველი მოსახლეობა მაქსიმალურად იყოს დასაქმებული და ქალაქში ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებას უზრუნველყოფს. Ჩვენ შევქმნით ისეთ გარემოს, ისეთ ბიზნეს გარემოს, რომ რუსთაველებმა თვითონ მოახდინონ თვითრეალიზაცია ჩვენს ქალაქში. Და რაც მთავარია, ეს მოხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მოვა ადამიანი, რომელიც იზრუნებს ქალაქზე. Თუ მოვა ადამიანი, რომელიც იზრუნებს პარტიაზე და მხოლოდ დედაქალაქზე და გაატარებს რომელიმე კლანის ინტერესებს, ჩვენ არაფერი არ გვეშველება. Ამიტომ მე პირდები ჩემს მოსახლეობას, რომ მე ვიზრუნებ მხოლოდ მათზე და გავატარებ მათ ინტერესებს. Ნახოთ ამინდის პროგნოზი. წალკაში დღისით +22, ღამით +11. თეთრი წყარო დღისით +23, ღამით +13. დმანისი დღისით +21, ღამით +8. ბოლნისი დღისით +28, ღამით +16. მარნეული დღისით +28, ღამით +18. დედაქალაქში დღისით +28, ღამით +18. გარდაბანში დღისით +29, ღამით +16. ჩვენს ქალაქში დღისით +29, ღამით +16 გრადუსი. ამით ქრონიკა ცხრის ნახევარზე დასრულებულია. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.